მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ბექა და დღეს თქვენ გაჩვენებთ როგორ გავაკეთოთ Minecraft-ში ლამაზი ფოტოები. აი, მაგალითად ეს ჩვენი სკინის, აი ეს ფოტო, აი ჩემი გაკეთებულია, ჩემი სკინია. კაი, შევდივართ მაშინ. არა, დაწეროთ Minecraft წერტილი novaskin წერტილი მე. აი ეს, კარგით. აქ რო შევალთ, ეს ჩამოწევთ ქვემოთ. აი, ავირჩიოთ ფოტო. მაგალითად, აი ეს. ჩვენ უნდა გადმოვწეროთ სკინი, ანუ ეს ადვილია. ეხლა განახებთ, შევიდეთ. მც skin search. აი, შევიდეთ აქ და გაჩვენებთ. ანუ სკინის ამორჩევის დროს დავაჭერთ skins. და შემდეგ აი download skin აწერია. და დავტოვებ download skin და გადმოვწერებ ბამ. არგი, შევდივართ ნოვასკინში, ეს ჩემი სკინია. მერე დავაჭერთ ამას, ატვირთვას. მე ეხლა ჩემი სკინი მაქვს გადმოწერილი. აი ეს games 00-ია. და აი შეხედეთ, აიტვირთა. ეხლა მეორე არ ვიცი რომ შეგიძლიათ თქვენ, მაგრამ მე ეხლა ჩემი მეგობრის სკინს გავაკეთებ. აი ეს, კაი, ეს ძალიან კარგია. მერე მადლობით 1326 ამაზე და მერე download და ფოტოც გამოვიწერებ. აი ესეთი იყო ჩემი ვიდეო. დალაიქეთ არხი და გამოიწერეთ. ნახვამდის.